რატომ გადადგა პრემიერი? რა არის ამის მიზეზი? აზრზე არა ვარ საერთოდ, არ ვიცი. ალბათ აღარ უნდა და პრემიერ-მინისტრობა და წავიდა. ადრე დაიხურა ხუდი, მოიწყო ცხოვრება მშვენივრად და წავიდა. ალბათ უბრძანეს და გააგდეს. არ ვიცი, ალბათ უკეთესი შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ რატომღაც ხლათ ისეთი არ არის, როგორც ხალხს უნდოდა. ხალხისთვის არავინ არ არის, აბსოლუტურად არავინ. აი ეგ არის მთავარი. არც მაგათი გადადგომა და არც არაფერი. მაგ რო გითხრა, არ ვიცი. ეთქვა ბიზნაიონაში ივანიშვილის ამბავია. ყველამ თავის საქმე რო აკეთოს, უკეთესი იქნება, უფრო კარგად გამოვა ყველაფერი. არ ვიცი, აბა ცოტა არისია, მე რა გითხრათ. ჯერჯერობით არაფერს იმედი არ მაქვს, ნახოთ რა იქნება. აი მე აზზე არა ვარ, უკეთესი მინდა საქართველოსთვის. ბატონო, გამარჯობა, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო, აი წლის ბოლოს ესეთი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა მოხდა, აქამდე გვეგონა რომ ვიზა ლიბერალიზაციისკენ გადადგმული სერიოზული ნაბიჯი იყო წლის მთავარი პოლიტიკური მოვლენა, მაგრამ მოულოდნელად პრემიერ-მინისტრი გადადგა რამდენიმე დღით ადრე ახალწლამდე. რას ნიშნავს ეს, როდესაც ესე იგი ახალწლამდე რამდენიმე დღით ადრე პოსტს ტოვებს პრემიერ-მინისტრი, თანაც ისე რომ რაიმე კონკრეტულ მიზეზს არ ასახელებს? ორი რაღაცა არის. პირველი სისტემურად პრინციპში ეს გადაწყვეტილება ლოგიკური და მოსალოდნელი იყო სხვა პრობლემების გამო, ანუ ობიექტური მიზეზები ჰქონდა ამას ყველაფერს, თუმცა დრო, რა თქმა უნდა, შერჩეული იყო გაუგებრად და ამ კითხვის ნიშნები დაბადა და ეს კითხვის ნიშნები გააძლიერა თვითონ პრემიერის გამოსვლამ. ანუ მას აქვს ვალდებულება როგორც ქვეყნის ლიდერს, როდესაც ესეთ ნაბიჯს დგავს, პირველი დაასახელოს მიზეზი წასვლის და მეორე რას აპირებს საომავლოდ, ხო? აგრძელებს პოლიტიკურ მოღვაწეობას თუ გადის პოლიტიკიდან. მან ეს თავისი მოვალეობა ვალდებულება არ შეასრულა და ამით დაარღვია ჩვენი უფლება, რომ ვიცოდეთ რა იქნება ხვალდაზეგ ქვეყანაში. და ამან, რა თქმა უნდა, ნაცვლად იმისა, რომ კითხვები მოხსნილიყო და რაღაცნაირად სტაბილურობის განცდა გაჩენილიყო, პირიქით უფრო გაამწვავა ვითარება. მის გამოსვლაში, ბრიფინგში პათეტიკის გარდა ვერაფერი ვერ ნახეთ. შევიტყვეთ მისგან კიდევ ერთხელ, რომ მუდმივი ყოფილა მხოლოდ უფალი და სამშობლო, თითქოს მანამდე ჩვენ ეს არ ვიცოდით და არაფერი. რა საჭირო იყო ბრიფინგი ამის გამოსაცხადებლად, აბსოლუტურად გაუგებარია, ხო? ეს ამან დატოვა შტაბ-ბეჭდილება, რომ რაღაცა ბოლო წუთებში ის ძალიან წვალობდა, ხო? ძალიან წვალობდა, მე ემოციის მეტი არაფერი არ იყო მის ნათქვამში და შესაბამისად დღეს ჩვენ გვაქვს პასუხგაუცემელი კითხვები. ეხლა ის რომ რაიმე ტიპის პოლიტიკურ ზეგავლენას მოახდენს ეს მისი ნაბიჯი პროცესებზე, მე ამისგან შორს ვარ, იმიტომ რომ ის არ იყო რეალური პოლიტიკური ფიგურა, მოდით ესე ვთქვათ, ხო? საპნის მუშტივით გასკდა ეს ყველაფერი და 2-3 დღე ხა ვილაპარაკებთ ამაზე და ამით დასრულდება ყველაფერი. ლევან ბერძენიშვილმა თქვა სხვა შორის, რომ მე მაინტერესებდა ირაკლი ღარიბაშვილი სანამ ის იყო პრემიერ-მინისტრი, დღეიდან მე ის აღარ მაინტერესებს. ეს არის განცდა. იმიტომ რომ ის ვერ ჩამოყალიბდა ლიდერად, ვერ ჩამოყალიბდა ცალკე მოთამაშედ, დამოუკიდებელ მოთამაშედ, არავის არ ქონდა იმის განცდა, რომ ის იღებდა რაიმე გადაწყვეტილებებს, რომ მას შეეძლო რამეზე პასუხისმგებლობის აღება და ამიტომაც იყო მუდმივად საუბარი ჩრდილოეთ მმართველობაზე. არა იმიტომ იყო ეს ლეგენდა ჩრდილოეთ მმართველობაზე, რომ მართლა ტოტალურია ეს ჩარევა გარედან პროცესში, არამედ ზუსტად იმიტომ, რომ ეს პიროვნება არტოვებდა იმ განცდას, რომ თვითონ ქონდა ამის უნარი. მან ვერ მოახერხა ვერანაირი პოლიტიკური პლატფორმის, პოლიტიკური ზურგის შექმნა ამ პერიოდში და ფაქტიურად საკმარისი იყო სულ მცირე ბიძგიც კი, რომ მას ეს გადაწყვეტილება მიეღო. ძალიან სამწუხაროა ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ მისალოცია მისთვის, იმიტომ რომ ის ამ 2 წლის განმავლობაში რაღაცა ეს ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობდა, სხვა განზომილებაში იყო გასული. ის ცხოვრობდა სხვისი ცხოვრებით. და სხვისი, ესე რომ ვთქვათ, დღის წესრიგით. მას თავისი ამ პერიოდში არაფერი არ ქონდა საკუთარი პიროვნული. ამოვარდნილი იყო ადამიანის ჯანსაღი ნორმალური განვითარების პროცესიდან. სხვა ცხოვრებაში გულისხმობთ არაფორმალურ მმართველობას თუ სხვა რამეს? არა, უბრალოდ პოლიტიკა არ იყო მისი. ხო, მას ხო ამ ცხოვრებით არ უცხოვრია, ეს იყო მენეჯერი, კარიერული მენეჯერი და ამ მიმართულებით ფიქრობდა, სხვა რამეზე არ უფიქრია, ხო და უცბად აღმოჩნდა აი ამ
ესე რომ ვთქვათ, მორევში, ხო? და ეხლა დაბრუნდა მიწაზე დადგა მყარად ფეხი ისევ და მე ვფიქრობ ცხოვრება მშვენიერია, ხო? მან მოიხსნა ის ტვირთი, რომლის ზიდვა მისთვის იყო გაუსაძლისი პირდაპირ გეტყვით და შესაბამისად პიროვნულად მისთვის ეხლა შეიძლება დღეს ის ამას ტრაგიკულად აღიქოს, მაგრამ როდესაც გაანალიზებს კარგად და დამშვიდდება ემოციებს დაიოკებს და ამბიციებსაც, ხო? ამპარტაულ ამბიციებს, რაც უჩნდება ადამიანს, პოლიტიკად ყნის საერთოდ ადამიანებს. ამას რო დაიოკებს, მიხვდება რომ ის რაც მოხდა, ეს მისთვის სასარგებლოა. თუმცა ბატონოგია ამ გადაწყვეტილებას ბატონი ღარიბაშვილის ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ერთი კვირის წინ ბრიფინგი, შემაჯამებელი ბრიფინგი, სამწლიანი მუშაობის შემაჯამებელი ბრიფინგი, სადაც მას საკმაოდ ესეთი ოპტიმისტური განცხადებები ჰქონდა და კმაყოფილი იყო ყველაფერი იმით, რაც მთავრობის გუნდთან ერთად მან გააკეთა. თითქოს არანაირი ნიშანი არ იკვეთებოდა, რომ ის აპირებდა პოლიტიკიდან წასვლას. ხო, აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ მას ის რო არ არის პოლიტიკოსი და გამოცდილება რო არ აქვს, ზუსტად აი გამოჩნდა ამ ბმაში, ხო? მას შეეძლო ეს ორი თემა კარგად დაეკავშირებინა ერთმანეთთან, შეეფუთა შესაბამისად, რომ აი ეს კითხვები რაც დღეს გაჩნდა, არ გაჩენილიყო, მას სახე შეენარჩუნებინა, არ ჩაეგდო ძალიან ცუდ მდგომარეობაში თავის პოლიტიკური გუნდი, რაც მოხდა, იმიტომ რომ აბსოლუტურ გაუგებრობაში იყო ყველა. მას რომ რაღაც გზავნილი გაეკეთებინა, რომ იცით რა, აი მე აი ეს კარგი საქმეები გავაკეთე, ეხა ვაპირებ წასვლას, ну დაუშვათ ეთქვა მაგალითისთვის, მოეთყუებინა ბოლო-ბოლო, ხო, ეთქვა რომ მე ეხა მიდივარ აქტიურ პოლიტიკაში, იქ პარტია სჭირდება რაღაცა საორგანიზაციო სამუშაოა ჩასატარებელი და მე მივდივარ ამ საქმიანობაში ვინაცვლებ და ეს ამ რაღაც შეთავსება იქნება ძალიან რთული. მე თუნდოდა არ წასულიყო იმ პარტიაში. მაგრამ სახე შეენარჩუნებინა თვითონაც და თავისი პოლიტიკური პარტნიორებისთვის და მეგობრებისთვის მიეცა გარკვეული გზავნილი, რომ მათ ეს აეტაცებინა და ამაზე ესაუბრათ. იმიტომ ყველა იყო ძალიან დაბნეული. მან დარტყმა მიაყენა არა მხოლოდ საკუთარ ავტორიტეტს, დარტყმა მიაყენა მთელ ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილიც საკმაოდ უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენა აი ამ თავის გაუგებარი განცხადებით, ხო? ანუ ეს იყო მის მიერ მიღებული, მოულოდნელად მიღებული გადაწყვეტილება. გუშინ პირველად ნახე მეჭიაური დაბნეული. მე დაბნეული მეჭიაური არ მინახავს. მან ყველაფერი იცოდა და ძალიან ისე, მაგრამ აი გუშინ აი იმდენად ესეთი დარტყმა მიაყენა, რომ ისიც კი დაიბნა. ხო, ეს იყო სპონტანური გადაწყვეტილება. ესეთი მის მიერ და არავის თქვათ, არავის დახმარებით გასაგებია ეს გადაწყვეტილება. არა, მე ამას არ ვამბობ, რომ ესე მოხდა, ხო? მაგრამ მე ვერც იმას დავამტკიცებ, რომ ვიღაცამ მიიღო გადაწყვეტილება და მას უთხრეს, რომ ეხა ადექი და წადი, ხო? იმიტომ რომ შეიძლება არსებობს სიტუაციები, როდესაც გარემოებები გაეძულებენ, სხვა გარემოებები. არ არის აუცილებელი, რომ ვინმე გითხრას, თუ შეიძლება რაღაცა ისეთი ხდება და რაღაცა ისეთი შესაძლოა გამოაშკარავდეს ახლო მომავალში, რამაც მისი ავტორიტეტი და შესაბამისად სახელმწიფოს ავტორიტეტი დააზარალოს და ამის პრევენციისთვის შეიძლება გააკეთა. ხო, ვარიანტები ბევრია. ესეთ ვითარებაში თუ მას ჰქონდა პრეტენზია, რომ არის პოლიტიკოსი და აქვს რაღაც ესეთი მოქნილება შესაბამისი, მას ალბათ რაღაცნაირად ეს უნდა შეეფუთა და მან ეს ვერ მოახერხა. შეასრულა ძალიან უხარისხოდ პირდაპირ თქვა. რითაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მან პრობლემა მარტო საკუთარ თავს კი არ შეუქმნა ქართულ ოცნებას მთლიანად, ბიძინა ივანიშვილიც ხერხულ მდგომარეობაში ჩააყენა და კიდევ უფრო გაძლიერდა ჩრდილოვანი მმართველობის შესახებ საუბრები. რა სჭირდებოდა ეს ყველაფერი, ჩემთვის გაუგებარია. ანუ ეს არის მის მიერ მიღებული დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, რომელშიც თქვათ რაღაცა სხვა პოლიტიკურ ძალებს იგივე მისი გუნდიდან არ მეუღიათ მონაწილეობა. არ ვიცი. ვარიანტები არის. შეიძლებაია როგორც ისე იყოს, ასევე ასე იყოს. და მიზეზები არ არის პოლიტიკური და შეიძლება იყოს სხვა. არა, მიზეზები პოლიტიკური, ხო, შეიძლება აბსოლუტურად საყოფაცხოვრებო თემაა, მაგრამ არა დაუშვათ ჯანმრთელობის მდგომარეობა ან წონსვილი მოინატრა სადღაც ჯანმრთელობის მდგომარეობა ეს არასერიოზულია, რა თქმა უნდა, ის ჯანმრთელად არის და ნუ მე უსურვებ, რომ ჯანმრთელად იყოს ყოველთვის დიდხანს კიდე.
ბატონო, თქვენ ბრძანეთ, რომ ის არ არის ის პოლიტიკური ფიგურა, არ იყო ის პოლიტიკური ფიგურა, რომელიც დაუშვათ რომლის წასვლაც რაღაც სერიოზულ ძვრებს შეიტანს პოლიტიკურ პარტიაში, მმართველ გუნდში. თუმცა ფაქტია, რომ ის იყო პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი და არ არის ეს სახუმარო საქმე, როდესაც პრემიერ-მინისტრი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე მიდის და უბრალოდ მიზეზად კი არა, ახსნად მოყავს ის ფაქტი, რომ აი ბიძინა ივანიშვილის თავის დროზე თავისი კარიერის ზენიტში გადადგა. ეს ძალიან უხარისხო შესრულებაა, რაღაცა ამ ბოლო დროს დასჩემდა მას, რომ რაღაცა მაგალითები აიღოს. იგივე როდესაც ის ძალიან კურიოზული თემა ტრიალებდა პატრიარქთან დაკავშირებით, როდესაც პატრიარქმა თავისი მართლა ემოცია გამოხატა იმით, რომ დაინახა ბევრი პატიმრები, რომ მას ჰქონდეს ამის შესაძლებლობა, კარგი იქნებოდა და გაათავისუფლებდა იმ ქალბატონებს, რომლებიც სცენაზე იხილა. იმ დღეს და პრემიერმა, როდესაც აიტაცა ეს და რაღაც ლამის საკანონმდებლო ინიციატივად გაფორმება დაიწყო და მე აღმოჩნდა, რომ ეს სწორ ადგილზე ატეხილი ქარიშხალი იყო და პატრიარქმა თქვა, ეს იყო ჩემი ემოცია და მე არანაირი ესე რომ ვთქვათ სურვილი ამის კანონმდებლობაში ასახვის არ მქონია, პრემიერმა მაშინაც იგივე თქვა, თუ გახსოვთ. რომ მეც ემოციას ავყევი, ემოციურად მიმართა პრეზიდენტს, ემოციურად მიმართა თურმე პარლამენტის თავმჯდომარეს და რაღაც კანონში ცვლილებებზე დაიწყო ლაპარაკი, ხო? ანუ მას აქვს ეს ვირტუალური ამბიცია, რომ აი ესეთ ვინც მიაჩნია ავტორიტეტებს, ხო, ავტორიტეტებად მათ დღის წესრიგს მიეტმასნოს. და მათი რაღაც ანალოგია თუ პირდაპირ ბმა და პირდაპირ სიმაღლეზე ვერ ადის, ხო? თუნდაც ვირტუალურად რაღაც თავისი ემოციებით, მიშა თავის დროზე უფრო შორს წავიდა. ის საუბრობდა არა დღევანდელ ავტორიტეტებზე, არამედ დავით აღმაშენებელი, მერე დავით აღმაშენებლის ავტორიტეტი რო არ იყო, მერე გადავიდა წმინდა გიორგიზე და ამ შემდეგ, ხო? ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავია, ეს ძალიან მარტივია, რომ ის ცდილობს, რომ მისი ქმედებები დააკავშიროს ავტორიტეტებთან. მას რო ცოტა მეტი დრო ქონოდა, ალბათ ის გადავიდოდა მე დავით აღმაშენებელი, ილია ჭავჭავაძე და ამ შემდეგ. ჯერჯერობით ის ცოცხლებში ტრიალებდა და ვერ მოასწრო, ესე რომ ვთქვათ, ესეთ ისტორიულ ავტორიტეტებზე და რელიგიურ ავტორიტეტებზე გადასვლა. ბატონო, მიუხედავად იმისა, დაუშვათ მისი წასვლა პიროვნულად იქონიებს თუ არა რაიმე გავლენას, თქვათ, აი ამ მმართველი გუნდის პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ფაქტია, რომ ეს რაღაც გავლენას იქონიებს მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე და ასევე მმართველ გუნდზე, ხალხის განწყობაზე. როგორ ფიქრობთ, როგორი შეიძლება იყოს, რა გავლენა შეიძლება იქონიოს? უფრო პოზიტიური, ჩემის აზრით, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ გამომდინარე იქიდან, რომ მას არ ქონდა თავისი პოლიტიკური ადგილი პოლიტიკაში და მისი წასვლით არაფერი განსაკუთრებული არ იცვლება. ერთადერთი, რაც ჩემის აზრით სისტემური ხარვეზი იყო მისი მოღვაწეობის და რაც გამოსასწორებელი აქვს დღეს ხელისუფლებას არჩევნების წინ, ეს გახლავთ ის, რომ ხელისუფლება სჭირდება პარტნიორები, პოლიტიკური პარტნიორები, საზოგადოებრივი პარტნიორები. ირაკლი ღარიბაშვილს ეს ხიდები დამწვარი ქონდა, პრაქტიკულად ყველა მიმართულებით, ხო? ჩვენ გახსოვს სამოქალაქო სექტორის მიმართ, პოლიტიკური ოპოზიციის მიმართ, პრეზიდენტის მიმართ შეურაცხყოფელი, ძალიან აგრესიული გამონათქვამები, დაწყებული იქიდან, რომ ის ამბობდა მუდმივად რომ რაღაც ძირგამომთხრელ სამუშაოს ეწევიან, პრეზიდენტ უშუალების საბჭოზე არ მივალ, მე ვიღებ გადაწყვეტილებას და პრეზიდენტ საერთოდ ამ ხაზს ატარებდა. პოლიტიკურ ოპოზიციას მე ნაციონალურ მოძრაობას არ გულისხმობ, სხვასაც მუდმივად ძალიან უდიერად მოიხსენიება. განსხვავებულ აზრს, განსხვავებულ. ხო, ანუ საერთოდ განსხვავებულ აზრთან ქონდა ძალიან მძიმე დამოკიდებულება. ხელისუფლება სჭირდება პარტნიორები სტერილურად, ისედაც პრობლემები აქვს და სტერილურად ვერ გაიმარჯვებს, ხო? თუ დაიპირისპირებს ყველას და ყველაფერს, მას სჭირდება ხიდების აღდგენა და სჭირდება ისეთი ფიგურა, რომელსაც აქვს ამის უნარი, რომელიც აი ამ იწილობ-იწილოში, შეურაცხყოფელ იწილობ-იწილოში არ შესულა, ყოველთვის იყო კორექტული და ყოველ შემთხვევაში შანსი აქვს, რომ აი ეს ხიდები გადოს. რამდენად დამოუკიდებლად მოქმედებდა ამ შემთხვევაში ღარიბაშვილი, ახლა თქვენ ბრძანეთ, რომ ის არ იყო დამოუკიდებელი ფიგურა, ანუ თუნდაც თქვათ რაღაც მსგავს პოლიტიკურ რიტორიკას, როდესაც ის ეწეოდა, ეს იყო რაღაცნაირად შემუშავებული. რა თქმა უნდა, ეს დამოუკიდებლად არ აკეთებდა ამას, ეს იყო, მოდიოდა, საერთოდ ხელისუფლება მოქმედებდა ქვევრის პრინციპით, ხო?
ერთი ადამიანი რაღაც ამ ქერჩში ჩასძახებდა და იქიდან ეკოსავით მე მოყვებოდა რიგში დგებოდნენ და ამ რიგში ერთ-ერთი იყო ღარიბაშვილი. და ამ შემთხვევაში ეს ნიშნავს რომ ღარიბაშვილი ზუსტად ვერ იმეორებდა, ანუ იყო ცუდი ეკო, ასე ვთქვათ, ვერ ახდენდა ამის. ანუ ის იყო უბრალოდ ეკო. ხო, მას არ ჰქონდა საკუთარი ესე ხმა. ხო, ეკოს გამოსცემდა და ამის პოლიტიკურ შედეგებს ვერ იაზრებდა. რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა და ეს კიდევ ერთხელ უსვავს ხაზს, რომ ის არ იყო პოლიტიკური ფიგურა. ის იყო მხოლოდ ეკო. ანუ აქ პრობლემა იყო მის ნაკლებ პოლიტიკურ მოქნილობაში. რა თქმა უნდა. პოლიტიკურ მოქნილობა ხო, კი ბატონო, თუ გნებავთ ეგრე იყოს. მე უფრო წარეთ ვიტყოდი, მაგრამ არ ვიტყვი ამჯერად. გისმენთ? არა, არ ვიტყვი. ბატონო გია, აი თქვენ ბრძანეთ რომ ის თქვათ უხეში იყო, რაღაცა ძალიან რადიკალური იყო და უშუალოდ იგივე პოლიტიკური ოპოზიციის მიმართ. ეს არ იყო მისი, რაც თავარია, ეს არ იყო მისი, ხო? სამწუხაროდ ის თვლიდა რომ ამით ვიღაცას ასიამოვნებდა. სინამდვილეში მაინც და მაინც იმასაც არ სიამოვნებდა, მე რამდენადაც ვიცნობ, ხო, ეს მისი ესე რომ ვთქვათ შემართება, მისი გამოძახილი. საბოლოო ჯამში მივიღეთ შედეგი, როდესაც თუმცა ამ შეხედულებებში თუნდაც იგივე ის ფორმალური მმართველიც საკმაოდ რადიკალურია, თუნდაც მსგავს შეფასებებში თუ გამოთქმებში. ის არის ჩვეულებრივი მოქალაქე, მას აქვს ამის უფლება და ამის მანევრი, ხო? ნებისმიერ ადამიანს აქვს. თანამდებობისთვის ამის მანევრი არ აქვს. თანამდებობის პირისგან ეს აღიქმება სულ სხვანაირად. ეხლა როდესაც წავიდა ღარიბაშვილი დატოვა პრემიერის პოსტი და ამ საკითხის გადაწყვეტა ალბათ მაინც არ მოხდებოდა წინასწარი განხილვის გარეშე ბუნებრივია. როგორ ფიქრობთ, ნიშნავს თუ არა ეს რომ იმის გათვალისწინებით რაც თქვენ ბრძანეთ რომ ის თქვათ არ იყო პოლიტიკურად მოქნილი, იყო რადიკალი, რაც თქვათ რასაც უარყოფითი ეფექტი ჰქონდა საზოგადოებაზე, საზოგადოებრივ განწყობაზე, ნიშნავს თუ არა ეს იმას რომ მმართველი პოლიტიკური გუნდი ცვლის ტაქტიკას და ცდილობს ის უფრო ლიბერალი იყოს. ის იძულებულია. არა, ლიბერალზე არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ გარკვეულ სოციალურ და საზოგადოებრივ ჯგუფებთან მას კომუნიკაცია მოუწევს, ხო? ზურგი ჭირდება ნებისმიერ ხელისუფლებას და ჭირდება ადამიანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელიც ამ სადაც შესაძლებელია. მე არ ვამბობ, რომ ეს უნივერსალურად ეხა მთლიანად მოახერხებს ამ რესურსების მობილიზებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მცდელობა ამისი უნდა კონდეს, რომ გარკვეულ საზოგადოებრივ ჯგუფებთან ეს ჩატეხილი ხიდები აღადგინოს, იმისათვის რომ საარჩევნო პროცესში გაიჩინოს მაქსიმალურად შეეცადოს გაიჩინოს პარტნიორები. სამოქალაქო სექტორში პრეზიდენტი, როგორც ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ამ პროცესში მასთან რაღაც ტიპის ურთიერთობა დაიწყოს. მოგესალმებათ რომ კრიზისის შემთხვევაში რაც მოსალოდნელია ამ პროცესში პრეზიდენტის როლი რადიკალურად იზრდება და მასთან რაღაც ტიპის კოორდინაცია საჭიროა. არ არის ვალდებული არავინ რომ პოლიტიკაში ვიღაცა უყვარდეს ან არ უყვარდეს, ემოციებით არ ხდება ეს ყველაფერი. აქ ლაპარაკია პოლიტიკურ მიზანშეწონილებაზე და უნარი უნდა გქონდეს რომ ესეთი ურთიერთობები აწარმოო. ესეთი ადამიანები არიან ხელისუფლებაში. როგორ ფიქრობთ, რა პრინციპით, რა ნიშნით მოხდა კვირიკაშვილის შერჩევა და რამდენად შეძლებს ის გაუწყოს აი პოლიტიკურ გამოწვევებს, რაც თქვათ რის წინაშეც შეიძლება დადგეს? კვირიკაშვილის შერჩევა მოხდა ზუსტად იმ პრინციპით, რაც მე გითხარით, ხო? აი თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ ამ მოკლე ისტორიას, როდესაც ფაქტობრივად მთელი ხელისუფლება, ვისაც არეზარებოდა ქვევრის პრინციპით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იწყებდა შეურაცხყოფას პრეზიდენტის მიმართ, ან დაუშვათ პოლიტიკური ოპოზიციის მიმართ, ან სამოქალაქო სექტორის მიმართ, კვირიკაშვილი ყოველთვის იყო კორექტული. ის არასოდეს არ აყოლია ამ ფეხის ხმას და მაშინაც კი, როდესაც ის იძულებული იყო, რომ კომენტარი გაეკეთებინა, ის იყო აბსოლუტურად კორექტული. და ამ პრინციპიდან გამომდინარე, ჩემის აზრით, ის არის ძალიან კარგი ფიგურა. მას აქვს მინუსები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ და მისი მთავარი სისუსტე ალბათ არის ის, რომ საჯარო სივრცე მისთვის გარკვეულწილად უცხო არ არის, მაგრამ რთულია, პრობლემატურია. იმეც ვიქონიებ, რომ ის შეძლებს რაღაც საჯარო სივრცეში აქტივიზაციას, გარკვეულ გამოცდილებას შეიძენს და რაღაც პერიოდის შემდეგ. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკა თვითონ არ არის მისი ძლიერი მხარე. ანუ წმინდა პოლიტიკური თემები. სამაგეროთ ეკონომიკაში ის მყარ ადგას ფეხზე
როგორც აგრეთვე ურთიერთობების თვალსაზრისითაც ძალიან კარგად აქვს იქ საქმე და როგორც ტექნიკური პრემიერ-მინისტრი მე ვფიქრობ რომ ის არის ძალიან საინტერესო და მე ნამდვილად უსურვებ წარმატებას. აი ტექნიკურიდან როგორ შეძლებს ის გადასვლას პოლიტიკური ლიდერის სტატუსში, ხო? რთული სათქმელია. მაგრამ შეიძლება ამოცანა არც არის დღეისთვის ესეთი არც დგას, რომ ქვეყანას სჭირდება ესეთი პრემიერ-მინისტრი. პოლიტიკური მაგიდის გაკეთება შეიძლება, რაც იყო თავიდანვე ჩაფიქრებული და ვინ ზის ამ პოლიტიკურ მაგიდასთან. პარლამენტის თავმჯდომარე, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ну კიდევ ვიღაც ამნიშნულობა აქვს, ხო? ყველას აქვს თავის კომპეტენცია. იგივე პოლიტიკური კომპონენტი შეიძლება გადანაწილდეს პარლამენტის თავმჯდომარეზე და პრეზიდენტზე, მე გულისხმობ და კონსტიტუციით ესეც არის განსაზღვრული, რომ საგარეო პოლიტიკა, იგივე უსაფრთხოების საკითხები, ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა. ვიღაცა კი ცდილობდა ეს აერთმია, მაგრამ ნუ ეხლა კონსტიტუციაში ეს წერია ყოველ შემთხვევაში. თუ ურთიერთობები დაალაგდება, შეიძლება ეს ნაწილობრივი ის ტვირთი, რომელიც აი ესე უნდათ, რომ მთლიანად კონცენტრირება მოეხდინათ და ღარიბაშვილის მხრებზე აეკიდებინათ, ხო, რაც ის ვერ მოახერხებდა თავიდანვე ცხადე იყო. ისევ აი ეს ძალაუფლება გადანაწილდეს ისევ ამ ინსტიტუტებზე ჯანსაღად, რაც შეუმსუბუქებს კვირიკაშვილს ამ უზარმაზარ პასუხისგებლობას და ის უფრო კომფორტულად იგრძნობს ესეთ სიტუაციაში თავს. თუ ჩვენ გვინდა სახელმწიფო ავაშენოთ, მაშინ ესე უნდა მოვიქცეთ. თუ ჩვენ გვინდა ისევ რაღაც პირად ემოციებს და პირად დამოკიდებულებებს დაუქვემდებაროთ ქვეყნის ბედი. ну, მაშინ ჩემის აზრით კვირიკაშვილიც აღმოჩნდება რთულ ვითარებაში, რაც მე არ მინდა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ის არის ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან წესიერი ადამიანი და მე ის არ მემეტება აი ესეთი ტიპის მსხვერპლ შეწირვისთვის, რაც გარდაუვალი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ვიღაცამ კიდევ ერთხელ სცადა, რომ მთლიანად საბანი მისკენ გადაკაჩოს. ის უბრალოდ ვერ შეძლებს ამას. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ ახლოვდება საპარლამენტო არჩევნები 2016 წელში. როგორ შეიძლება განვითარდეს პოლიტიკური პროცესები და ფაქტია, რომ ახალმა პრემიერმა ქვეყანა უნდა მიიყვანოს არჩევნებამდე, თავისი პოლიტიკური გუნდი უნდა მიიყვანოს არჩევნებამდე. ამ თვალსაზრისით, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები? მე არ მგონია, რომ პოლიტიკური, ანუ საარჩევნო პოლიტიკური პასუხისმგებლობა მასზე იყო. შტაბი, რასაც ქვია, საარჩევნო შტაბი, მას ექნება თავის კომპეტენცია და კვირიკაშვილი არ მგონია, რომ იქ აქტიურად იყოს ჩართული და პრინციპში არც იცის ეს საქმე შესაბამისად. კვირიკაშვილის მთავარი ამოცანა იქნება, რომ აი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემატიკა, რაც წამყვანია დღეის მდგომარეობით, რომ აქ მაქსიმალურად ეცადოს, რომ გაუმჯობესოს მდგომარეობა. იგივე სამუშაო ადგილების შექმნის მხრივ და ამ შემდეგ. იგივე ნებისმიერი კვლევა ხო აჩვენებს, რომ მთავარი პრობლემები ეს არის. ნეიტრალური ამორჩევლის, რომელიც უკმაყოფილოა ხელისუფლებით, რომელიც თulis, რომ გადააგდო ხელისუფლებამ ჭყალებში, რა თქმა უნდა. ну, კვირიკაშვილის სეგმენტი იქნება ეს. დაბალოს ბატონო გია, მინდა გკითხოთ, ჩვენ აქამდე საუბრობდით დაუშვათ როგორ განვითარდება მოვლენები მართველი გუნდისთვის, რატომ მიიღეს მათ ეს გადაწყვეტილება და როგორი იქნება მომავალი წელი მათთვის. ახლა მინდა გკითხოთ, როგორი იქნება 2016 წელი საერთოდ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ სწორედ ის სოციალური პრობლემები, რომელიც დახვდება ასევე ახალ პრემიერს და რომლის წინაშეც დგას ქვეყანა, ეს სოციალური პრობლემები გადასაჭრელია მიუხედავად იმისა, გველოდება თუ არა ჩვენ არჩევნები 2016 წელში. მე ვფიქრობ, რთული იქნება. ძალიან გაუჭირდება ხელისუფლებას, როგორც პოლიტიკურად, ასევე ეკონომიკურად, იმიტომ რომ აი ის დაწოლა, რაც დევალვაციას უკავშირდებოდა, თუ ეკონომიკას განვიხილავთ, გაზაფხულზე, აი უпросто პირველ კვარტალში ინფლაციურ რისკებს გაზრდის ძალიან სერიოზულად, რაც სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო გააუარესებს. აი ამის სტაბილიზაცია, ну, შეიძლება შესაძლებელი იყოს, მაგრამ მკვეთრი გაუმჯობესება ამ ხრივ, ну, ეხა ჰაერიდან ვერაფერი ვერ მოვა, ხო? შესაბამისად, მე სკეპტიკურად უყურებ, რომ ამ ვადებში, წინასაარჩევნო ვადებში ხელისუფლებამ ეს მოახერხოს. ბუნებრივია, ეს საბოლოო ჯამში გადავა პოლიტიკურ რისკებში და სოციალურ რისკებში და ისედაც ავტორიტეტ დაკარგულ ხელისუფლებას შეუქმნის ძალიან დიდ პრობლემებს. და პირობებში, როდესაც ნიჰილიზმი, სკეპტიციზმი არის წამყვანი
წინა საარჩევნო ვითარებაში ეს ზრდის რევოლუციური განვითარების საფრთხეს. ეს იქნება არჩევნებამდე თუ პოსტსაარჩევნო პერიოდში. როდესაც საშუალო სტატისტიკურ ქართველს არ ექნება განცდა, რომ მან აირჩია პარლამენტი, ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ხო? ეს ძალიან მყიფე სიტუაციაში შევყავართ ამას და კრიზისებით იქნება დატვირთული ჩემის აზრით 2016 წელი. მე მაინც იმედი მაქვს, რომ მშვიდობიანად გავივლით ამ ყველაფერს. დიდი გამოცდილება აქვს ამ ქვეყანას მიუხედავად მაღალი ტემპერატურისა სიტუაციიდან გამოსვლის, მაგრამ სამწუხაროდ პროგნოზს ვერ გავაკეთებ ის დამამშვიდებას. კრიზისები იქნება ძალიან ბევრი. კრიზისი არც თუ ისე ოპტიმისტური და სასიამოვნო პროგნოზია და კარგს რა შეიძლება ველოდეთ? კარგს იმას, რომ შესაძლებელია ჩვენ უკვე მივიღოთ არა წინა საარჩევნო კოალიციები, არამედ უკვე პარლამენტში საჭიროება იმისა, რომ შეიკრას უკვე უმრავლესობის ჩამოყალიბების მიზნით დაჯგუფებები მოხდეს უკვე პოლიტიკური დაჯგუფებები შიგნით პარლამენტში და ეს არის კარგი. ამის გამოცდილება ჩვენ არა გვაქვს, ეს გულისხმობს, რომ პარტიებმა უნდა შეძლონ ერთმანეთთან მოლაპარაკება და ეს პოლიტიკური კულტურის ამაღლების თვალსაზრისით შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო და კარგი. მე ვისურვებდი, რომ ამ სცენარით წავიდეს ქვეყანა, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ სხვა ტიპის რისკებს აგვაცილებს თავიდან. დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ.